რამდენიმე წუთის წინ დავამთავრე ინტერვიუ ირაკლი კაკაბაძესთან, ჩემ მეგობართან, მწერალთან და კონფლიქტოლოგთან. ეს ინტერვიუ უკვე დევს ტაბლო მედიაზე. მაგრამ ისეთი დინამიკით ვითარდება პროცესები, მოვლენები, ამბები, რომ შეუძლებელია სხვა ვიდეოც არ, მეორე ვიდეო არ ჩაწერო და ეხლა ეს ვიდეო არის ეს მეორე, მე გეტყვით. რას ეხება ეს ვიდეო? ეხება ამერიკულ-უკრაინულ მოლაპარაკებებს, მაგრამ დავიწყებ ასე. რამდენიმე კვირის წინ, 2-3 კვირის წინ მე დავდე სანეძლაო იმასთან დაკავშირებით, რომ ტრამპი და ზელენსკი ერთმანეთს კიდევ შეხვდებიან მეთქი. ხო და აი ეხლა გავრცელდა ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ ზელენსკის ხელახლა ვიწვევ თეთრ სახლში, ასე უთქვამს დონალდ ტრამპს. თეთრ სახლში ვიწვევ დონალდ ტრამპმა თქვა ზელენსკისო, წარმოიდგინეთ, მე სანეძლაო მაღალი ალბათობით მოგებული მაქვს, იმიტომ რომ მე ნათქვამი მაქვს 20 აპრილამდე შედგება შემდეგი შეხვედრა პრეზიდენტებს შორის მეთქი. უაღრესად კმაყოფილია ეს ამბიციური კაცი, იმისი ჯანსაღია, ამ სიტყვის ჯანსაღი კონოტაციით დონალდ ტრამპი იმ შეხვედრით, რომელიც შედგა ამერიკულ და უკრაინულ მხარეებს შორის, ხო? იმდენად მნიშვნელოვანი შეხვედრა შედგა, რომ უკრაინის სრული გამარჯვებით დამთავრდა მეთქი, ამასაც გეტყვით ბარემ. კერძოდ, საუდის არაბეთში იცით თქვენ, უკრაინულ-ამერიკული მოლაპარაკებები უკვე დასრულდა, 7-8-9 საათი მიმდინარეობდა. ვიცით ძალიან მნიშვნელოვანი დეტალები და კიდე მეტი ინფორმაცია გვეცოდინება. პირველი, უკრაინა დათანხმდა ამერიკის შეერთებული შტატების წინადადებას, რომ 30 დღით ცეცხლი უნდა შეწყდეს. ცეცხლი 30 დღით შეწყდება. ამას ამბობს ამერიკის ამის თაობაზე ინფორმაციას ავრცელებს არა უკრაინული მხარე, ისიც ავრცელებს, მაგრამ რაც მთავარია ავრცელებს შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი. სანაცვლოდ შეერთებული შტატები დათანხმდა უკრაინისათვის დაზვერვის ინფორმაციების გაზიარებას უკვე ისევ და იარაღის მიწოდების განახლებას. აი ის რაც შეუწყვილა ტრამპმა რამდენიმე დღის წინ, ახლა უკვე უკრაინას ახალი პარტიები მიეწოდება თვითმფრინავები, რომლებიც მოტრიალდნენ, ახლა მიტრიალდებიან. ჯიდაში მხარეები შეთანხმდნენ, რაც შეიძლება მალე გაფორმდეს იშვიათი მეტალების თაობაზე შეთანხმება. ეს ტყუილ არ წამიღია ეს ხელი ასე, რაღაცა უნდა გაჩვენოთ მე. შეერთებული შტატები და უკრაინა შეთანხმდნენ, განსაზღვრონ თავიანთი მოლაპარაკებების გუნდების შემადგენლობა, ოკეი, გასაკვირველი მუდმივი შემადგენლობა, ესე ვიტყვი, ვიდრე პრეზიდენტები შეხვდებიან ერთმანეთს, და ალბათ მერეც იმუშავებს ეს გუნდები, იმუშავებენ ეს გუნდები. დაუყოვნებლივ დაიწყო მოლაპარაკებები მდგრადი მშვიდობის მისაღწევად. მდგრადი მშვიდობა ამ ტერმინმა ჩაანაცვლა სამართლიანი მშვიდობა. სამართლიანი მშვიდობას დავტოვოთ ჩვენ ერთ წუთს, მაგრამ მდგრად მშვიდობაზე გავამახვილოთ ყველგან. მდგრადი მშვიდობა ნიშნავს იმას, რომ დიდხანს უნდა იყოს ეს მშვიდობა, სულ უნდა იყოს მეთქი, ესე ვიტყვი. რომელიც უკრაინისთვის გრძელვადიან უსაფრთხოებას, ეს მდგრადი მშვიდობა უზრუნველყოფს გრძელვადიან უსაფრთხოებას. უკრაინის პრეზიდენტის ოფისი აცხადებს, დღეს ჯედაში, საუდის არაბეთში მეფისნაცვალ მუჰამედ ბინ სალმანის თანდასწრებით, მას მიძლობით, შეერთებულმა შტატებმა და უკრაინამ გადადგეს მნიშვნელოვანი ნაბიჯები უკრაინაში ხანგრძლივი მშვიდობის აღდგენის მიზნით. ორივე ქვეყნის წარმომადგენლებმა მაღალი შეფასება მისცეს უკრაინამ და ასე შემდეგ. უკრაინის დელეგაცია კიდევ ერთხელ გამოხატა ღრმა პადლიერება. ეს ტრამპს ძალიან უყვარს, ხო, უნდა რომ აქონ უკრაინელი ხალხის სახელით პრეზიდენტ ტრამპის შეერთებული შტატების კონგრესისა და შეერთებული შტატების ხალხის მიმართ ტრამპი კმაყოფილია. იმიტომაც ამბობს ხოთაშორის რომ ბოდი თეთრ სახლში შევხვდეთო. უკრაინამ გამოთქვა მზადყოფნა მიიღო შეერთებული შტატების წინადადება დროებითი 30 დღიანი ცეცხლის შეწყვეტის დაუყოვნებლივ მიღების შესახებ, რომელიც შეიძლება გაგრძელდეს მხარეთა ურთიერთშეთანხმებით გაგრძელდეს. რუსეთის ფედერაციის მიერ მისი აქ მივედით საკვანძო წინადადებამდე. შეთანხმდნენ რა უკრაინა და შეერთებული შტატები, ახლა ჯერი უკვე რუსეთზეა. უკვე რუსეთის წარმომადგენლები ამბობენ, რომ არ მივიღებთ ამ წინადადებას. რა 30 დღიანიო ჯერო დათმოსო ტერიტორიებიო, ხერსონი, ზაპოროჟიე, კურსკი, რომელშიც უკრაინას გაუჭირდა შედარებით. დონეცკში რომ იგვებძვისო, ისიც დათმოსო და ლუხანსკში და ყირიმში ნუღარ გვიქმნის პრობლემებსო და სიამოვნებითო, მაგრამ და 30 დღიანი მაინც არა ვარ თანახმაობა, მაგრამ გრძელვადიან მშვიდობაზე და ჩერ დათმოსო. და მერე
ხო, უყურე, დელეგაციამ ასევე განიხილეს ჰუმანიტარული ძალისხმევის მნიშვნელობა, როგორც სამშვიდობო პროცესების ნაწილი, განსაკუთრებით ზემო აღნიშნული ცეცხლის შეწყვეტის დროს, მათ შორის სამხედრო ტყვეების გაცვლა რუსეთსა და უკრაინას შორის. დაკავებული მშვიდობიანი მოსახლეობის გათავისუფლება და იძულებული გადაადგილებული უკრაინელი ბავშვების დაბრუნება. უყურე, და ეს არის ალბათ უმნიშვნელოვანესი პოინტი, რომელიც ბევრს გამორჩება. რუსებმა გაიტაცეს ბავშვები. მხარეები უკრაინული და რუსული უკრაინული და ამერიკული მხარეები შეთანხმდნენ უკრაინა და შეერთებული შტატები, რომ რუსეთმა უნდა უკრაინელი ბავშვები, რომლებიც გატაცებული ხავს და გადასახლებული და მათი დნმ-ის შეცვლას აპირებს, ამას მე არ ვიგონებ, პუტინმა თქვა ეს. რის გამოც არის ხააგაში ის ბრალდადებული, ხო? ხო? ესენი უნდა დაბრუნდნენ და უბრუნდნენ უკრაინას. მოაწერს ამაზე ხელს პუტინი? არა თუ არ მოაწერს, არამედ არც დაადასტურებს. აღარ გაიმეორებს იმას, რომ მას გატაცებული ხავს უკრაინელი ბავშვები, არ და ყველამ ვიცით რომ ასე. ორივე დელეგაცია შეთანხმდა, რომ განესაზღვრათ მოლაპარაკებების გუნდების შემადგენლობა, ეს ვიცით. საბოლოო ჯამში ორივე ქვეყნის პრეზიდენტები თანხმდებიან, ანუ უკრაინისა და შეერთებული შტატების, რომ რაც შეიძლება მალე დაიდება ყოვლის მომცველი შეთანხმება უკრაინის კრიტიკული მინერალების რესურსების განვითარების შესახებ. შტატების სახელმწიფო მდივანი რუბიო ამბობს, ნახეთ, ტრამპს ცეცხლის შეწყვეტა სურს ძალიან. უკრაინა ამისთვის მზად არის. აქამდე ესე წინადადება არ იყო, ნათქვამი. შეერთებული შტატები რამდენიმე არხით გაუგზავნის წინადადებებს რუსეთს დიპლომატიური არხებით უკრაინაში ცეცხლის შეწყვეტის შესახებ. დადებითი პასუხის იმედით, სხვათა შორის. რუსეთის კეთილგანწყობის საუკეთესო გამოვლინება იქნება შეთანხმება კონფლიქტის დასასრულებლად მოლაპარაკებების დაწყებაზე. ტრამპს ხო შეჯერა, რომ პუტინს უნდა ომის დასრულება, აი, კარგი ლაკმუსის ქაღალდი. უკრაინა ბრწყინვალედ ჩაატარა მოლაპარაკებების ეს რაუნდი. სამხედრო დახმარებაზე და სადაზვერვო ინფორმაციის გაზიარებაზე პაუზის მოხსნა დაუყოვნებლივ ეგრევე ანუ შედის ძალაში. ამბობს მაიკლ ვოლცი. ზელენსკი ამბობს დამატებით, უკრაინა მზადაა მშვიდობისათვის, რუსეთმა უნდა აჩვენოს თავისი მზადყოფნა ომის დასრულებისათვის, ან ომის გაგრძელებისათვის. დროა სრული სიმართლისათვის, დადგა დრო სრული სიმართლისა. ბრწყინვალედ ჩატარებული ამ რაუნდის შემდეგ, რომელსაც რასაკვირველია, აკონტროლებდა ლონდონი და აკონტროლებდა პარიზი, ანუ აკონტროლებდა რა სიტყოდა ზელენსკის წარმომადგენელი, რომ ემან მას რამე შეცდომა არ დაეშვა ერმაკს და თავდაცვის მინისტრს, საგარეო საქმეთა მინისტრს. ხო, და ეს შეცდომა არ იყო დაშვებული უკრაინული მხარის წარმომადგენელთა მხრიდან. ხო, ამის შედეგად ტრამპი კმაყოფილი დარჩა. ერთ წინადადებასაც კი არა, ერთ ამბავსაც ჩავიკითხავ, პოდის ვიხდი. ამას არ აქვს მნიშვნელობა, პრინციპში ამაზე ვილაპარაკე ბოდიში. ესეც საინტერესოა, ალბათ ხო, ეს ძალიან საინტერესოა. იყო ამერიკული მხარის წინადადება სასწრაფოდ გადაედგათ პირველი ნაბიჯი და შეესადონ დაამყარონ ცეცხლის სრული შეწყვეტა 30 დღით. არა მხოლოდ რაკეტებიდან, დრონებიდან, რაკეტებთან და დრონებთან და ბომბებთან დაკავშირებით. არა მხოლოდ შავ ზღვაში, არამედ ფრონტის ხაზის გასწვრივ. ჩვენ მზად ვართ მშვიდობისათვის, ახლა შეერთებულმა შტატებმა უნდა დაარწმუნოს რუსეთი ამაში. ახლა შეერთებულმა შტატებმა უნდა დაარწმუნოს, ალბათ ეს ოდიში ამ სიტყვების ავტორი არის ზელენსკი. უნდა დაარწმუნოს რუსეთი. არამედ რუსეთს τι უნდა შეამოწმოს. აი, რუსეთი მზად არის თუ არა ახლა, ტყუილა არ მიმაქ ხელი, უკან, რომ მართლა ილაპარაკოს მშვიდობაზე. ეს არის ძალიან საინტერესო კითხვა. ძალიან. რა ხდება კრემლში? კრემლში პანიკა. ისინი ყველაფერს მოელოდნენ ახლა, გარდა იმისა, რომ შეერთებული შტატები და უკრაინა ერთმანეთთან შეთანხმებოდნენ. ისინი ხარობდნენ 3 კვირის წინ. 2.5 კვირის, 3 კვირის წინ. როცა ის დაძაბულობა მოხდა ოვალურ კაბინეტში. ის ინციდენტი მოხდა. ახლა ამ შეხვედრაზე არ იყო ჯეი დი ვენსი, იმ ინციდენტის ერთ-ერთი მთავარ ავტორი, თუ მთავარ ავტორი არა. პროვოკატორი მეთქი ესე ვიტყვი. რა ხდება? პუტინის კარზე ახლა არის პანიკა. იმიტომ რომ ხელი არ მიმაქვთ ყველა
იმიტომ რომ 11 მეტრიანი საჯარიმო დარტყმა დაინიშნა რუსეთის კარში კარის მიმართულებით. რა სიტყვის პუტინი შევწყვიტე ცეცხლი 30 დღითო? ვერ იტყვის მეგობრებო. ვერ იტყვის. და ეს შღალი კაცი ტრამპი რომელსაც ეიმედებოდა ამ მოკლე კაცი პუტინისა სულ გაგიჟდება. რამდენი რამე გააკეთა ტრამპმა იმისთვის რომ მშვიდობა დამყარებულიყო, ცეცხლი შეწყვეტილიყო, რა არ გააკეთა. ზელენსკისთან ლამის ხელჩართული ჩხუბიც კი მოუვიდა. მისი ბრალი იყო, ამაზე აღარ ვილაპარაკოთ ახლა. ჩემი აზრით, ამერიკული მხარის, ტრამპის ადმინისტრაციის და მომხრეთა აზრით, ზელენსკისა გავანებოთ თავი. ერთ მხარეს დგავართ. ასეთი საკრიტიკო რო გაგიჟდები ჩრდილოეთ კორეასთან ერთად საერთო რეზოლუციას რომ უჭერს მხარს ისეთი შეერთებული შტატები pravda უსწაურიც არ უნდა იყოს, მაგრამ ის მაინც ჩვენი მხარეა, ჩვენი მცველია, ყველას ქართველების, უკრაინელების, თავისუფლების მოყვარე ხალხების. ეს უნდა გავიგოთ. მიუხედავად იმისა, რომ ასაკურველი ობიექტური მიზეზები იმისა, რომ ტრამპზე და მის ადმინისტრაციაზე გაუბრაზებული ყავით, გქონდა, ვაღიარებ რო გქონდა. ხო და ეს პენალტი 11 მეტრიანი საჯარიმო დარტყმა დაინიშნა მოსკოვის მიმართულებით. Что вы будете делать, товарищи? Маисе უნდა თქვა ახლა. ესე უნდა მიუმართო კრემლის მუშაკებს. ან იქნება თუნდაც რომ ეს დრონები მიფრინდნენ კიდევ ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, 17ჯერ და არა მხოლოდ მოსკოვის შემოგარენში, არამედ ეგრეთ წოდებულ კალცევოიზე. და ის საბოლოო ჯამში ხო ვჭვრეთ რომ თუ მშვიდობა არ დამყარდება მდგრადი, სამართლიანი, გრძელვადიანი და თუ შეერთებული შტატები მიხვდება იმას, რომ რუსეთი არ არის თანახმა ამ მშვიდობაზე, ხო ყველა მარადონა რა მაგრა კენწლის არა, მე ხელით ვერ ვაკეთებ ის. ის იჩერებს ბურთს თავზე. არა, მარადონაზე დიდი ფეხბურთელია მესი, მაგრამ ისე როგორც მარადონა იყო ბურთთან, მარადონისტები შემაქებენ და მესის და პელეს მომხრეები კი მიწყედნენ, მაგრამ ისე როგორც მარადონა იყო ბურთთან, აი ვარჯი მიუნხენის ვარჯიშზე, ხო მაგალითად, თასმებს შეხსნილი როა, ხო? ისე ბურთთან არავინ არ ყოფილა. აი ესე და აქ რო იჩერებს. შოთი გვარგველაძე იხსენებ ესე რომ კენწლის ბურთს ოღონდ კენწეროში რო აგდებს, ცაში რო აგდებს და მეორეჯერაც რო აგდებს და ერთი 70 შეიძლება არა, მაგრამ რაღაც 25 ჯერ აგდებს და ხო და აი ეს მარადონა რა მაგრა კენწლის, მე ესე ვერ ვაკეთებ ბურთს. ეს 11 მეტრიანი მარადონა არ ვიცი რამდენად კარგად უყავდა, მაგრამ უფრო იდეალური შემსრულებელი 11 მეტრიანების არ იყო. მე მგონი 11 მეტრიანი დაინიშნა პუტინის კარში, კარის მიმართულებით. ჰოპლა. მეც და ბევრი ოპტიმისტი რო ამბობდით, რომ უკრაინა გადარჩება, მეთქი როცა ვამბობდი მე, უამრავ ტკივილს ფიქრს, მძიმე პერიოდს გაივლის უკრაინა, რა თქმა უნდა. მაგრამ როდესაც ვაშინგტონი მიხვდება, რომ სწორედ რუსეთია არაადეკვატური, ესე და გამოვიშვირო, ხო კამერისაკენ ხელი. სწორედ რუსეთია არაადეკვატური. არავის არ უსურვებს ხადია, მაგრამ ომი გაცილებით უკრაინის გამარჯვება დაჩქარდება და რუსეთისთვის შავი დღე გაცილებით სწრაფად დადგება, ვიდრე თეორიულად შეიძლება დამდგარიყო ჯოზეფ ბაიდენის დროს. თუ მარადონა ბურთს კენწლით აკარგად, პოლიტიკას კენწლის, შესაძლოა კენწლის დონალდ ტრამპი. გადავაყურეთ. მეორე ვიდეო ბლოგია, ეს დღეს ერთი ინტერვიუ უკვე გამოქვეყნებულია ირაკლი კაკაბაძისა.
დისკრიფშენში არის ჭამარხის მხარდაჭერის თხოვნა TBC-ის ანგარიში, საქართველოს ბანკარი PayPal-ი დავამატე, ეგრა მაგის პასუხია. გთხოვთ შეეხიდოთ არხს და ოპერატიულად რომელი საათიც არ უნდა იყოს, მე მოგაწვით ხოლმე ინფორმაციებს, ამბებს გიამბობთ, მაგარ და მაგარ ამბებს. ამ პროცესების თაობაზე, რომელშიც ჩვენ ვართ და მე და ირაკლი კაკაბაძე კარც დაგვისახელებია გვარი, ხვითო უწოდეთ ამას აქ, ჩვენ რო გყავს ერთი ჭორბილსკი. ხვითოს არა აქ, არ ელის კარგი დღე მეგობრებო. რომ ვიცოდეთ მაინც, მის მომხრეებაც უნდა იცოდეთ, გამიგძელდა რა, წავედი.